გამარჯობათ. დღეს ჩვენ ვიმყოფებით საგალიჯო სტადიონში, ბატონ ივანო ქლივიძის ნაკვეთებში. ეს არის ჩვენი მეორე გადაცემა, პირველი გადაცემა იყო ერთი კვირის წინ და ჩვენ ვაჩვენეთ რა ფაზაში იყო ქერი, როცა ჩვენ შევიტანეთ ფოთლოვანი გამოკვება ლიგნოგუმატით და კოლოიდური ვერცხლით. გავიდა ერთი კვირა და თქვენ ხედავთ, როგორ იმუშავა მცენარე, მიუხედავად იმისა, რომ ტემპერატურები ცოტა დაიწია, მაინც მცენარე გრძნობს თავს ძალიან კარგად, არანაირი სტრესი არ იგრძნობა, მცენარე მუშობს და ინტენსიურად მიდის ბატყობის პროცესი. ანუ ჩვენ რასაც დავსვით, ანუ ჩვენი მიზანი, რომ მეტი ნაბატყი მივიღოთ, ზუსტად მაგას ჩვენ ვასრულებთ. ეს გამოიხატება მოსავალზე, მოსავლის რაოდენობაზე. ანუ ეს ფაზა ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ჩვენ ლაპარაკობთ მეტი მოსავალი როგორ უნდა მივიღოთ, აი ზუსტად ამით ჩვენ უნდა მივიღოთ მეტი მოსავალი, როცა მეტ პროდუქტიულ თავთავს მივიღებთ, ეს არის ჩვენი მოსავალი. მერე აი აღერების დრო როცა მოვა, ჩვენ აქ გამოვიყენებთ ისევ ფოთლოვანი კვება ლიგნოგუმატი და კოლოდური ვერცხლით, ვიმუშავებთ უკვე ყვავილობაზე, რომ კარგად ჩაიაროს ყვავილობა. Ну, მაგაზე ცოტა მოგვიანებით. ეხლა კიდე დამინდოდა დამატება. Ჩვენ აქ სადაც ორი კვირის განმავლობაში დავთესავთ სიმინდს 20 გექტარი და ჩვენ დავთესავთ ორი სხვადასხვა გიბრიდი. ერთი არის ორივე არის ლუკიანიკოს სახელობის ინსტიტუტიდან, კრასნოდარიდან. ერთი არის ფაო 291, მეორე არის ფაო 250. ეს არის საშუალოდ საადრეო გიბრიდები. რატო ეს ამოვარჩიეთ? იმიტომ რომ ეხლა ძირითადად რუსეთში ეს არის პოპულარული, იმიტომ რომ იქ უფრო მკაცრი პირობები არის, მაგრამ გვინდა რომ ეს გიბრიდები, რომლებიც არის უფრო მკაცრი პირობებისთვის არის გამოყვანილი, აქ დავთესოთ ჩვენთან საგარეჯოში, კახეთში და სხვა რეგიონებში. სადღაც ეს არის 115 დღიანი სიმინდები. ეხლა ეს იგი აგროვადები არის 15 აპრილამდე, აქ რო დავთესოთ ეს, შესაბამისად 3-4 თვეში უკვე იქნება მოსავალი. მომწიფდება ეს პროდუქტი. კიდე გაშლება მინდორში, ესეც კარგი შეღავათი იქნება, ანუ ნაკლები დაგჭირდება თანხა, რომ გაშლეს ეს სიმინდი. შემდეგი გადაცემა იქნება უკვე ქერში, ეს მუშაობა როცა იქნება აღელება, აღელების პერიოდი. ვიმუშავებთ ფოთლიდან, რომ კარგად გაიაროს ყვავილობის პროცესი და ალბათ ამავე პერიოდში იქნება სიმინდის დათესვა, რასაც ჩვენ გაჩვენებთ, როგორ ჩვენ დავამუშავებთ სიმინდი, სიმინდის მარცვალი კოლოიდური ვერცხლით და ლიგნოგუმატით, როგორ დავთესავთ, რა სასუქებს გამოვიყენებთ, მაგი ჯერ ჩვენ არ გადაგვიწყვეტია. Ну, ეს იქნება მომავალ გადაცემაში.